ორშაბათი შოუების დღეა. 27 ივნისს კი ერთ-ერთი მათგანი ფინალურ შედეგებსაც გვამცნობს. ცეკვავენ ვარსკვლავების ფინალურ შოუში ანდრია გველესიანის და სალომე ჭაჭუას წყვილი სტანისლავ ბონდარენკოსა და ნიკე კეშელავას დაუპირისპირდება. თუმცა მანამ სანამ ახალ სკანდალს ავაგორებდეთ, იმას მივხედოთ, რომელიც სოციალურ ქსელში ჯერ კიდევ განხილვადია. ბევრი რო არ გავახურებ იმ მე პირადად მე ძალიან მჭირდებოდა ეს ხო რატომ მჭირდებოდა ის ვინც მიგისმენს ძალიან მაგრად იცის და იმიტომაც მეტინა მე დიდი მადლობა და გოგიდოლიძის ქართველების ერთად ყოფნას გავამარჯოსო არის სიმღერას იმას მოუსმენ ახლა სახლში მაგარი გენიალური პიცის მას შემდეგ რაც ბოლო ტურში ცეკვავენ ვარსკვლავებს ჯანო იზორია და კარინა ლისენკო გამოეთიშნენ ფეისბუქზე მსახიობის გულშემატკივრები ცივ ომს აწარმოებენ და აქტიურად აფიქსირებენ იმ პოზიციას რომ სტანისლავ ბონდარენკომ პროექტში არ უნდა გაიმარჯოს მოგეხსენებათ რომ ბოლო გადაცემაში აუტსაიდერებს შორის ჯანოსთან ერთად სწორედ რუსი მსახიობი იდგა ბონდარენკომ მსახიობს SMS-ებით მოუგო ჯანოს ბედი სულ რაღაც ორას მახმამ გადაწყვიტა რას დავაბრალო მე არ ვიცი მე ვაბრალებ ჩემს თავს ალბათ ვერ სათანადოდ ვერ ვიცეკვე თუ რა არ ვიცი რა აი როგორ თქვა არ ვიცი თუმცა SMS-ებს წვეთდნენ ამ ამბავს და გულშემატკივრები ვერ ვიტყვი რომ არ მყავდა კი არა და ჩემი თელისი საოცრება ამბავი ხდება ჩემს ხოვრებაში დღეს გულში რაც ეს ამბებია ადამიანები სიყვარული ამდენი სიყვარული ასეთი დოზის და ამდენი რაოდენობით ეს უკვე რო ვატარო ძალიან დიდი პასუხისგებლობა. ჯანოს შოუდან გავარდნის შემდეგ გოჩა ჩერტკოევმა იმედის ჟურნალისტს ინტერვიუ მისცა, სადაც ახსენა რომ სამივე მონაწილე თანაბრად ძლიერი იყო და ჯანოს გავარდნა მხოლოდ მაყურებლის მხრიდან შემოსულმა არასაკმარის მახმებმა განაპირობა. ჯანო თვლის რომ მას ბევრი გულშემატკივარი ჰყავს და მისი თაყვანის მცემლების პასიურობა არაფერ შუაშია. მე ვერაფერ პასუხს ვერ გავცემ თუ ეგრე თქვა გოჩამ რომ ნაკლებობა იყო აი ამ ნაკლებობა თუ იყო ამას მე მგონი ორი დღე აღლა ქსელებს სოციალურ ქსელებში და არანაირად მე საერთოდ რო შევდივარ რო ჩამოვყვები გვერდ საერთოდ ზოგადად ვიცნობ არ ვიცნობ ყველა თავის მოსაზრებას წერს და წერს და კიდე აქვს რაღაც მოსაზრებები ახლა ადამიანები არიან და მე ვერავის ვერ აუკრძალავ ვიღაცას გონია რომ SMS-ები არ მიდიოდა და ამას იმაშვებიან ვიღაცას გონია რომ რაღაცა დავაკელით თანხა და რაღაცა SMS-ები დაგვაკლდა ვიღაცას გონია მაგრამ მე არა მე ვიტყვი ძალიან თამამად და მაგრად ვიტყვი რომ ძალიან ბევრი გულშემატკივარი მყავდა და მე მინდა ვუთხრა საიდანაც SMS-ები არ იგზავნებოდა აი გოჩას მინდა ვუთხრა ვერა გამოაგზავნი ფიზიკურად სამწუხაროდ იმიტომ რომ ჩვენი ტერიტორია სამწუხაროდ არ არის დღესდღეობით აფხაზეთი და მე ვიცი მე ვეტყვი ვიცი რომ სოხუმში ყოველ ორ შაბათს ოჯახებში იყრიებოდნენ აფხაზი გოგო ბიჭები და მარტო აფხაზური ცეკვის დროს არა გარდა იმისა რომ ჯანოს პროექტიდან გასვლის შემდეგ მისი თაყვანის მცემლები უსამართლო გადაწყვეტილებებზე საუბრობენ რამოდენიმე საინტერესო ჭორსაც აქტიურად განიხილავდნენ ცოტა ხნის წინ გაჟღერდა რომ ბონდარენკო გამარჯვების შემთხვევაში მოგებული ბინის ჯანო იზორიასთვის ჩუქებას აპირებდა საბოლოოდ გაირკვა რომ სტას მსგავსი არაფერი უთქვამს მე ვიცი ერთი რამე მე ახლა მткиვა გული რაღაცა მткиვა ეს არც სტას არც ანდრიას არასოდეს ღმერთმა დამეფაროს მე გული მткиვა ის ჩემია და მткиვა ნუ რა ვქნა ახლა ვის არის რატომ არ გე როგორ არის ნებისმიერ დაწყდებოდა რაღაცაზე გული მაგრამ ის ადამიანები რო მე ეს არის ვინმე თუ ამას გაიფიქრებს არასოდეს პასუხსაც არ გავცემ და სასაცილოდაც არ მეყოფა რომ მე ანდრიას ან სტას ახლა რაღაც ამაძე ვიყო პირიქით მინდა უსრულო წარმატებები იყვნენ მაგრად და მე როგორც არ უნდა ვიყო. ორშაბათს ცეკვავენ ვარსკვლავების ფინალური ტური გამართება, სადაც სტანისლავ ბონდარენკო და ანდრია გველესიანი ნიკე კეშელავასა და სალომე ჭაჭუასთან ერთად ეპიკურ პასადობლეს შემოგთავაზებენ. ტრადიციის მიხედვით მათთან ერთად პარკეტზე გავარდნილი კონკურსანტებიც ბრუნდებიან და მხარს მეგობრებს უჭერენ. ვერ გეტყვით იქნება თუ არა მათ შორის ჯანო იზორია, თუმცა სტანისლავის და ანდრიას ბედი ძალიან მალე გადაწყდება. What a marvelous day! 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 What a marvelous day!
კიდევ ერთი მეგა შოუ, რომელიც დასასრულს უახლოვდება 2016 წლის X-ფაქტორია. ორშაბათს მაყურებელი ამ უკანასკნელის ნახევარ ფინალს იხილავს, რომელშიც ერთმანეთს გიგი ადამაშვილი, ჯგუფი Dream Girls, ავთო აბესლამიძე, ცირა კობიაშვილი და დათუნა ლაზარიშვილი დაუპირისპირდებიან. ბოლო გადაცემაში პროექტი ნიკა გვარამიას გუნდის წევრმა მიშა სულუხიამ დატოვა. მასთან ერთად აუტსაიდერებს შორის დათუნა ლაზარიშვილი მოხვდა, თუმცა ჟიურის ხმების მიხედვით პატარა მომღერალმა პროექტში დარჩენა მოახერხა. მე არ მინდოდა ამ პროექტში რომ ჩემს შვილს მიეღო მონაწილეობა და თავიდანვე ვიცოდი და შეგუებული ვიყავ იმას რომ ბევრი რაღაც შეგხვდებოდა და ანუ რისი თქვა მინდა მზად ვიყავი ამ ყველაფრის ამ ქარცეცხლისთვის მაგრამ გამოჩნდა ისე რომ მე ვარ მზად ამ ქარცეცხლისთვის და დათუნა ჯერ აზრზეც არ არის და უბრალოდ რაღაცნაირად მეწოდება იმიტომ რომ ძალიან პატარაა სხვა არაფერი, მაგრამ ერთი მხრივ პლუსიც აქვს ამ ყველაფერს, იმიტომ რომ ის თავიდანვე უკვე შეგუებული იქნება, სად მოხდა, როგორ მოხდა და როგორ უნდა იბრძოლოს იმისთვის, რომ გახდეს მსოფლიო ვარსკვლავი. მოგეხსენებათ, რომ დათუნა ცნობილი კომპოზიტორის, მაიკო კაჭკაჭიშვილის და მომღერლის, ლევან ლაზარიშვილის ვაჟია. გასაკვირი არაა, რომ ბიჭი ღრმა ბავშვობიდან მღერის. მიუხედავად იმისა, პროექტში გაიმარჯვებს თუ არა, მუსიკალური გზის გაგრძელებას აუცილებლად აპირებს. გუშინ მკითხა სხვათა შორის ეს პროექტი როგორც დამთავრდება გავალ ფინალში არ გავალ რაც მოხდება გასაგებია მაგრამ ამის მერე რას ვაკეთებ დედა შემეკითხა და შე რასაც კიდე იმას გავაკეთე მუსიკალურ რასაც თვალსაზრისით მკითხა და ნუთხარი თუ მოგწონს ჩემი დაწერილი სიმღერები მე დაგიწერ სიმღერას და გექნება ალბომი გექნება კლიპები და აქვს დათუნას ის ფუფუნება სამწუხაროდ ბევს არ აქვს რომ დაუდგეთ გვერდით და გააგრძელოს კარიერა ისე რომ არანაირი ჩავარდნა არ კონდეს, იმიტომ რომ იგებენ პროექტებს, მაგრამ ზიან სახში. შეგახსენებთ, რომ X-ფაქტორის ნახევარ ფინალი ორშაბათს 26 ივნისს გაიმართება. მაყურებელს კი არჩევანის გაკეთება მოუწევს. სცენაზე 5 მენტორის გუნდის წევრები გამოვლენ. გამარჯვებისთვის გიგი ადამაშვილი, ჯგუფი Dream Girls, ავთო აბესლამიძე, ცირა კობიაშვილი და დათუნა ლაზარიშვილი იბრძვიან.